საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. იები ძალიან ტკბილი, ძალიან საყვარელი სიმღერაა ჩემთვის. გვაცას უმაზე ხმის ტემპს, ვიბრაციას. ძალიან მოუხდა ეს სიმღერა. შენი თვა ხო არის ხო ერთხელ მეორეჯერ შენი თვა ანუ ცვალე ფინალები მე ზუსტად მიხვდები რომელი სიტყვა შენთვის რა ადგილას უნდა ჩაჯდეს მნიშვნელოვანია რომ მან თავისებურად შეასრულოს ეს სიმღერა ცოტა რთულია მაგრამ ის ძალიან კარგად შეასრულებს კვანცა ჯაფარიძე Mi Cristo, mi Cristo.
მახსოვს კასტინგზე რამდენმა კონკურსანტმა იმღერა იები. ამ არაჩვეულებრივი სიმღერის ავტორი რუსთავ მორჩილა დღეს აქ არის და მივესალმოთ მას. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. გადავიდეთ ჟიურისთან და ვისგან დავიწყოთ შეფასება? მოდით ნინისგან. ნინო, მე მინდა გითხრა რომ აი ამ სიმღერით შემიყვარდი და გავგიჟდი შენზე. რუსა, ძალიან დიდი მადლობა ამ სიმღერის შექმნისთვის, მართლა ფანტასტიკური სიმღერაა. ეს სიმღერა მოითხოვს უდიდეს ემოციას და ყველას ყურში გვაქვს ნინო რამ გამჯდარი, ნინო რამ ხელა ემოციას დებს ამ სიმღერაში, თითოეულ ბგერაში, თითოეულ ნოტში. გვანცა ყოველთვის ემოციურად გამოდიხარ და დღესაც მინდა გითხრა რომ არაჩვეულებრივად შეგვისრულე, შენი ინტერპრეტაციით შეგვისრულე და მე მინდა მოგილოცო ეს არაჩვეულებრივი გამოსვლა. მართლა ძალიან რთულია, როდესაც ესეთი გენიალური მომღერალი გის წინ და ასრულებ მის მიერ ნამღერ სიმღერას, თან ესე მაგრა ნამღერ სიმღერას და შენ ეს შეძელი და გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის, ბატონო მიშა. მე ვიტყოდი რომ გვანცა არის გვანცა არის ლიდერი ერთ რამეში. სიმღერას ისე მოირგებს ხოლმე და ისე გემრიელად თავისთვის, რომ თითქოს მართლა მისთვის დაიწერა რა. ძალიან მაგარი შესრულება იყო. გვანცა მე ვფიქრობ რომ დღევანდელი საღამოს შემდეგ შენ და ნინო ქათამაძე ერთ თვითმფრინავში აღარ უნდა ჩასვლეთ ხოლმე. მადლობა ნინო. ძალიან ჩემთვის თავი იცით რა არის, რომ სიმღერა რომელიც დაიბადა და დაიწერა ძალიან დიდი ხნის უკან აერთიანებს უზარმაზარ უამრავ ადამიანს, უდიდეს სიყვარულს და რომ ამ სიყვარულის მონაწილე გახდი შე. რუსა, უდიდესი მადლობა ამ უზარმაზარი უამრავი საყვარელი ადამიანისთვის. დიდი მადლობა შე. ძალიან დიდი მადლობა. მე ვერაფერს ვამბობ მადლობის და სიყვარულისგან. დიდი მადლობა ჟიურის. მე კი მოგიწოდებთ მაყურებელს. გახსოვთ ალბათ რომ დღეს ჩვენ საუკეთესო ხუთეულს ვირჩევთ. უბრალოდ თქვენ ირჩევთ ამ ხუთეულს და თუ გინდათ რომ გვანცა იყოს ამ ხუთეულის ღირსეული წევრი, აიღეთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 0937010.